28 წლის ქართველი მხატვარი, რომლისთვისაც როკის ცოცხალმა ლეგენდამ იგი პოპმა შიშულმა იპოზიორა. Სოთბის აუქციონზე გაყიდული მედუზის შემდეგ ლევან სონგულაშვილის სახელი კვლავ სახელოვნებო პრესაში ამჯერად ის იმ 21 მხატვარს შორის აღმოჩნდა, რომლებიც კონკურსის წესით განსაკუთრებული არტისტული აქციისთვის შეარჩიეს. Ცოცხალი როკ ლეგენდა იგი პოპი ამერიკული არტ მედიის ყურადღების ცენტრში კიდევ ერთხელ მოექცა. Ამის მიზეზი ამჯერად არა მუსიკოსის ახალი ალბომიან მორიგი ეპატაჟური პერფორმანსი იყო. Iggy Pop-ი ბრიტანელი კონცეპტუალისტის ჯერემი დელერის პროექტის მთავარი გმირი გახდა. 68 წლის კომპოზიტორი და მომღერალი, როკის პიონერი, პირველი იყო, ვინც სცენაზე გაშიშულდა და ასევე პირველი გახდა, რომელიც გახდა შიშველი ნატურა ერთდროულად 21 მხატვრისთვის. ეს ამბავი ცოტა ხნის წინ ნიუ-იორკის სამხატვრო აკადემიაში მოხდა. Levan Songulashvili პირველი ქართველი მხატვარია, რომელიც Andy Warhol-ის მიერ დაფუძნებული სასწავლებლის მაგისტრანტ სტუდენტად ჩაირიცხა. ეს სწორედ ის სტუდიაა, სადაც Iggy Pop-ის ეგრეთ წოდებული Life Class-ი მოეწყო. პროექტისთვის შერჩეული 19-დან 80 წლამდე მხატვრებს შორის Levan Songulashvili-ც იყო. ეს ერთგვარი შემოქმედებითი მისტერია სამ ეტაპად ჩატარდა. მხატვრებმა თავიდან ესკიზები ჩახატეს ხოლმე, როცა Iggy Pop-მა ხან მჯდომარემ და ხანაც მწოლიარემ, რომ არ გაგიჟებულიყო თავის 15-იო და სიმღერას მოუსმინა, თავარი ეტაპიც დაიწყო. ლევანმა ნამუშევარი საკუთარი ტექნიკით, წინასწარ მომზადებულ ქაღალდზე ტუშით და შერეული ტექნიკით შექმნა. გაჩერდა ჩემი ნამუშევრის წინ და გამოელაპარაკე კიდევაც და აღმოჩნდა, როცა გამოვეწოდა. Სულ ცოტა ხნის წინ შთაბის სტილებები როკვარსკვლავმა პრესასაც გაუზიარა. ეს არ იყო რაიმე სულელური, ან უბრალოდ გაშიშვლება. ჩვენ არტისტული მიზანი გვქონდა. აქ მთავარი ჩემი პენისი არ იყო. ეს იყო მხოლოდ იმის დოკუმენტირება, რაც ჩემგან დარჩა. ეს იყო რაღაც ამის მსგავსი, მხოლოდ ერთხელ ცხოვრებაში. ხატვობა სამს უფრო მრავალფეროვანი შრეები, მრავალფეროვანი ხერხი, რითაც შესაძლებელია იმ რეალობის ასახვა და თუნდაც იმის ასახვა, რაც არ არსებობს. რაც შეიძლება არსებობს, პიკასო ამბობდა მე ხატავ იმას. რაც შეიძლება ყოფილიყო და არა იმას, რაც არსებობს. კოლექცია Iggy Pop-ის Life Class-ი დასრულებულია, თუმცა პროექტის მსოფლიო პრემიერამდე ავტორებს მათი ჩვენების უფლება არ აქვთ. სწორედ აქ, ბრუკლინის მუზეუმში ამჟამად მიმდინარეობს გამოფენისთვის მზადება, სადაც ბრუკლინის მუზეუმი მონაწილეობდა მხატვრების შერჩევაშიც ამ პროექტისთვის. სელექცია ავტორებმა პორტფოლიოების მიხედვით გაიარეს. საუკეთესო ნამუშევრები ბრუკლინის მუზეუმში დარჩება. ლევან სონგულაშვილს კი უთხრეს, რომ მისი Iggy Pop-ი პრაქტიკულად კონკურს გარეშეა და ის დიდი ალბათობით ვინას მუზეუმის კუთვნილებაში არსებულ არაერთ შედევრს შორის დაიდებს. ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო მხატვრად ნიუ-იორკში და ნამდვილ ვარსკვლავად თანამედროვე ქართველ არტისტებს შორის ლევან სონგულაშვილი შარშან გაფორმდა. 15 ოქტომბერს სოთბის გამოფენა აუქციონზე მისი ნახატი ლეგენდარული არტისტების ნახატებთან ერთად გამოიფინა და გაიყიდა. ნიუ-იორკის სამხატვრო აკადემიამ მილიონ დოლარამდე შეაგროვა. ამ თანხის ნაწილი კი ამერიკელმა კოლექციონერმა ლევან სონგულაშვილის მედუზაში გადაიხადა. კონცეპტუალური ნაწარმოები შერეული ტექნიკით ლევანმა 22 წლის ასაკში შექმნა. ეს საკმაო ცოტა და გამოცდილებული იყო საქართველოსშიც და ასევე ევროპაში. მაგრამ როდესაც ამერიკაში წამოვიდი, ეს სწორედ ის ადგილი გახდა, სადაც უკვე შემეცდო ღრმა ოკეანეში ცურვა. ლევანი მესამე წელია ნიუ-იორკში სწავლობს და მუშაობს. ამ დროში მან არაერთი საპატიო მიწვევა მიიღო, მათ შორის მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული არტისტის, ჯეფ კუნსის სახელოსნოდან. მისი სტუდიის გამორჩეულ ვიზიტორებს შორის იყო ბრუკშილცი. მსახიობმა სწორედ იმ ნახატის შეძენა მოისურვა, რომელიც მის მოსვლამდე 2 წუთით ადრე არტ კოლექციონერმა იყიდა. სულ ცოტა ხნის წინ კი ლევან სონგულაშვილი ამერიკული სამხატვრო წიგნების სერიაში სტუდიო ვიზიტში მოხვდა. თავბრუ დამხვევის შეთავაზებებისა და შეუჩერებელი შემოქმედებითი პროცესის, კონცეპტუალური თუ ტექნიკური კვლევების მიუხედავად, მისი ყველაზე შორს მიმავალი გეგმები საქართველოს უკავშირდება. უახლოესი კი ბრუკლინს, სადაც შემოდგომაზე Iggy Pop-ის Life Class-ი გამოიფინება. ნიუ-იორკში წლის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და უჩვეულო ექსპოზიცია გაიხსნა პროექტი Iggy Pop-ის Life Class-ი რამდენიმე თვის წინ დაიწყო. მუსიკოსმა ამჯერად 20 რჩეული მხატვრისთვის შიშველმა იპოზიორა. არტისტებს შორის იყო ქართველი ხელოვანი ლევან სონგულაშვილმა, რომელიც ცოტა ხნის წინ სოთბის საუქციონო სახლში მეორე ნახატს დაემშვიდა. კომპლიმენტები თავად Iggy Pop-ისგან მიიღო. ლევან სონგულაშვილი Iggy Pop-ს მეორედაც ნიუ-იორკში შეხვდა. პირველად ის მუსიკოსისთვის 20-დან ერთ-ერთი მხატვარი იყო. ახლა უკვე მუსიკოსის რჩეული ნახატის ავტორი. მითხრა, შენ ლევანია ხარ? შეხო საქართველოდან ხარ? შენი ნამუშევრები ინტერნეტში ნახე და განსაკუთრებით მომეწონა, ჩემი ფავორიტია. თავდაპირველად ჯორჯია წავიკითხე, შტატი მეგონა.
თუმცა შემდგომ სახელი დაგვარიულა ზალუგის მეშენი მივხვდი რომ ეს საქართველო იყო ევროპის ჯორჯია შეხო რუსეთ საქართველოს პოლიტიკურ ურთიერთობასაც და აღნიშნა რომ სწორედ საქართველოს მაღალ ხელოვნებაზე და გლობალურ პოლიტიკაზე იგი პოპი ახალგაზრდა ქართველ მხატვარს ბრუკლინის მუზეუმში ესაუბრა, სადაც რამდენიმე დღის წინ იგი პოპის ლაიფ კლასი გაიხსნა. გამოფენა, რომელსაც იქ რამდენიმე თვე ელოდნენ. პროექტის იდეა ტერნერის პრიზიორს, ჯერემი დელერს 10 წლის წინ გაუჩნდა. ბრიტანელმა კონცეპტუალისტმა არტისტმა, როგორც ცოცხალ ლეგენდა, შესთავაზა ყველაზე ცნობადი სხეული პოპულარულ კულტურაში. მხატვრებისთვის ნატურა შეეთავაზებინა. სხეული, რომელიც ჯერემის თვალსაზრისით იყო გასაღები როკის მუსიკის გააზრებაში, წლების განმავლობაში სხვადასხვა სცენაზე არაერთხელ ეპატაჟურად წარმოჩენილა, შექებულა და გაკრიტიკებულა. ეს წინადადება იგი პოპმა პარიზში, ლურში მიიღო. ჯერ ახალგაზრდაა, სტამბისთვის მზად არ ვარ. მხოლოდ 70 წლის ასაკში იგი პოპმა გადაწყვიტა, რომ ამ პროექტისთვის საკმარისად გაიზარდა. ჯერემი დელერმა კი გადაწყვიტა ნიუ-იორკის საუკეთესო მხატვრები შეეკრიბა. 30 სხვადასხვა ასაკის, გამოცდილებისა და ხედვის არტისტი ლაიფ კლასისთვის ისე შეკრიბა, რომ მხატვრებს წარმოდგენა არ ჰქონდათ, ვინ იქნებოდა ნატურა. სანამ ორი ხუთწუთიანი, ერთი 10წუთიანი ჩანახატისა და ერთი სრულფასოვანი ნახატის შესაქმნელად წამზომი ჩაირთო და სტუდიაში მოულოდნელად იგი პოპი შემოვიდა. ისტორიას არ დარჩენია ნახატები. თქვაც, სადაც ხატვართა ჯგუფი შექმნა ერთ ადამიანზე მის ბიოგრაფიას. ეს ერთგვარად ბიოგრაფიული მომენტიც არის, როდესაც ადამიანს უყურებ, მას აღვდები, ის შიშვდება შენს წინაშე, არა მხოლოდ ვიზუალურად, ანუ თითქოს ის კონტაქტში სულიერ შიშველი შემოდის, ის თითქოს სულიერადაც გაშორდა ჩვენ წინაშე. ამ პროექტის შედეგად შექმნილი საუკეთესო ნამუშევრები ბრუკლინის მუზეუმის საგამოფენო სივრცეში მოხვდა. მათ შორის ლევან სონგულაშვილის 4-ვე ნახატი, რომელიც ახლა შილეს, ბეკმანის, ჰანტინგტონისა და სხვათა შემოქმედებასთან ერთად არის წარმოდგენილი. იგი პოპის ლაიფ კლას მიეძღვნა ლონდონში გამოცემული წიგნიც ლევანისა და სხვა მხატვრების 10-ზე მეტი ნამუშევრი. ლევანმა ძალიან მაგარი მხატვრობა შექმნა ჩვენთვის, ჩვენი ლაიფ კლასისთვის. ორი ნამუშევარი აგოგს გამოფენილი და კიდევ ორი სხვა. დამჟდერყოს ში განსაკუთრებით ლამაზია, ძალიან დეტალიზებული, ძალიან ფაქიზი განსხვავებით იმავე დღეს შესრულებული ნებისმიერი სხვა ნახატისგან. მაგარი მხატვარია. იგი პოპის ლაიფ კლასიდან ექსპოზიციის გახსნამდე ლევან სონგულაშვილი ნიუ-იორკის შტატის ასამბლეამ და შემოქმედებითმა კომპანიამ STVR-მა ხელოვნებაში შეტანილი წვლილისთვის დააჯილდოვა. ლონდონის არტბაზრობის შემდეგ ბელგიურ პრესაში აღმოჩენად დასახელდა. ორი კვირის წინ კი სოთბის სააუქციონო სახლში მისი კიდევ ერთი ნახატი მონაზონი გაიყიდა. მარინა აბრამოვიჩის, ვილ კოტონის და ძალიან საინტერესო არტისტების შემოქმედება. სოთბიზე გაყიდული მედუზასა და მონაზონისგან განსხვავებით, ლევან სონგულაშვილის ერთგვარი ბიოგრაფიული გრაფიკა კერძო კოლექციაში ვერ მოხვდება. იგი პოპის ლაიფ კლასი ბრუკლინის მუზეუმში 5 თვის განმავლობაში იქნება გამოფენილი. შემდეგ კი ამერიკის ცნობილ გალერეებსა და მუზეუმებში იმოგზაურებს და მოგვიანებით კვლავ ბრუკლინის მუდმივ მოქმედ ექსპოზიციაში დაბრუნდება. ასე იყო დღის მთავარი თემები და კურიერი 9 საათზე ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით. ახონდეს.